31 ოქტომბერი მსოფლიო დაზოგვის დღეა. დანაზოგების სახალისების მიზნით 1924 წლიდან ესტე ბევრ ქვეყანაში აღინიშნება სხვადასხვა ღონისძიებით. მსოფლიო დაზოგვის დღეს საქართველოს საბანკო სექტორმა პირველად 2012 წელს აღნიშნა და მას შემდეგ ტრადიციად იქცა. ამ დღის სიმბოლო საქართველოში ჭიანჭველა გროვია. რა ღონისძიებები იმართება მსოფლიო დაზოგვის დღის ფარგლებში და რამდენად უწყობს ხელს გროვია მოსახლეობაში დაზოგვის კულტურის მიმართ ინტერესის ზრდას. თემაზე საუბარს სტუმრებთან ერთად გავაგზავნებ და უკვე შემოგვიერთდნენ ლაშა ქზირიშვილი, ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვისა და ფინანსური განათლების დეპარტამენტის უფროსი და ასევე სალომე მოისტრაფიშვილი, გერმანული შემნახველი ბანკების ფონდის ადგილობრივი წარმომადგენელი. მოგესალმებით და გილოცავთ ამ საინტერესო დღეს. და ახლა რომ გავიგოთ და უფრო კარგად ავუხსნათ მაყურებელს რატომ არის საინტერესო დღე, საჭიროა ვიცოდეთ რატომ შეიქმნა ეს დღე, რატომ დაწესდა 1924 წელს, თუ ზოგადად მახსოვს. 1924 წელს ეს იყო მილანში საერთაშორისო კონფერენციაზე გადაწყვეტეს, რომ დაერსებინათ მსოფლიო დაზოგვის დღე და ადრე ერქვა უფრო ზუსტად რო თარგმნათ მსოფლიო მომჭირნეობის დღე. ასეთი ეკონომიკური კრიზისების შედეგად დიახ გადაწყვეტილება იყო, რომ ანუ უკეთეს იქნებოდა ეკონომიკური ზრდისთვის დანაზოგების წახალისება და პლუს დანაზოგების წახალისება არა სახლში, არამედ ფორმალურ სექტორში, მაშინ რაფორმითაც იყო ეს მაშინაც საბანკო სექტორი იყო, ასე ვთქვათ. და ამის კამპანია დაეთმო, ამას მაშინ დაიწყო, ასე ვთქვათ, 20-იან წლებში და შემდეგ ძალიან პოპულარული გახდა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ და 50-იან 60-იან წლებში იყო პიკი. დღევანდელ რეალობას რომ დავუბრუნდეთ, 7 წელი უკვე აღინიშნება საქართველოში, როგორც თქვით და წელს რა ღონისძიებებით უერთდებით აღნიშნულ დღეს. ყოველ წელს ჩვენ თავი პარტნიორი არის საქართველოს ეროვნული ბანკი და ყოველ კომერციულ ბანკს თხოვთ რომ ჩაერთონ ღონისძიებაში და ისინი წარმატებით ერთვებიან, უფრო დეტალებს ლაშა მოგახსენებ თავად. მაინც ვცდილობთ რომ დავახალისოთ საბავშვო ასაკიდან პატარებისთვის გავთვალოთ ეს ღონისძიება და პატარობიდანვე მოუწოდოთ მათ ბანკთან ურთიერთობა ანაბრის გახსნა და წყულავით მისვლა და საბავშვო. მაშას მინდა ვკითხო, რატომ უნდა დავზოგოთ, რამდენად მნიშვნელოვანია ამ კულტურის ქონა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ბუნებრივია დანაზოგები ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი ასაკის ადამიანისათვის. ეს არის ელემენტარულად იმის საშუალება, რომ ჩვენი მიზნები ავისრულოთ, ან გამომკლავდეთ ისეთ არაპროგნოზირებად გარკვეულ პრობლემებს, დროებით პრობლემებს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაზოგვის კულტურა ჩამოყალიბდეს მოსახლეობაში და ეს განხორციელდეს ადრეული ასაკიდანვე. იმისთვის, რომ ბავშვები მივაჩიოთ დაზოგვას და ზუსტად ეს დღეც ამას ემსახურება. მე რამდენადაც მახსოვს, რა ვთქვათ, იდეა თავიდან პირველად ამ დღის აღნიშვნის, როცა იყო 20-იან წლებში, როდესაც გაჩნდა, ბავშვებს აგროვებინებდნენ თანხას კულაპებში და შემდეგ 31 ოქტომბერს ეს თანხა მიქონდათ ბანკში და ხსნიდნენ საბავშვო ანაბარს. ანუ თავიდანვე ბავშვებზე იყო სწორება, რომ მომავალი თაობა, კი, და ანუ იმისთვის, რომ ბავშვებს ახალგაზრდა ადრეული ასაკიდანვე მიჩვეოდნენ დაზოგვას, მათთვის გათვლილი ღონისძიებებით არის ძირითადად აღნიშნული ეს დღევანდელი დღე. ღონისძიებებს რომ ჩაბუღრმავდეთ, ანუ რას აპირებს ბანკი ამ მხრივ, რა კამპანიები იგეგმება? ზოგადად ეს დღე არის, რა ვთქვათ, ერთ დღეს აღინიშნება 31 ოქტომბერს, თუმცა ჩვენ ვცდილობთ ხოლმე რომ ამას განგზობიტი ხასიათი ჰქონდეს და მაგალითად წელს ფაქტობრივად კვირეული გამოგვივიდა, ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მონაწილეობით ჩავწერეთ 7 ვიდეო კითხვა, სახალისო კითხვებია და აი ამ კითხვების მეშვეობით გავაკეთეთ Facebook კონკურსი. ანუ ყოველ დღე თითო ვიდეო იდებოდა ვიას Facebook გვერდზე, სადაც ნებისმიერ სულოს შეიძლება რომ მიიღო მონაწილეობა და ეპასუხა ამ კითხვებისთვის. დღეს იქნება ბოლო ვიდეო საღამოს 6 საათზე და გამოვლინდება გამარჯვებული 35 ბავში, რომელსაც უკვე 3 ნოემბერს უმასპინძლებთ გერმანული შემნახველი ბანკების ფონდი, 7 კომერციული ბანკი და ეროვნული ბანკი უმასპინძლებთ რუსთავში სკაუტების საერთაშორისო ცენტრში და იქ იქნება უფრო ესეთ სახალისო ღონისძიებები ან გამარჯვებული ბავშვები. გაქვთ არა მონაცემები ბოდიში? ზოგადად გაქვთ არა მონაცემები ბოლო წლების განმავლობაში? რამდენად გაიზარდა დაზოგვის სარგებლიანობის შესახებ ცოდნა მოსახლეობაში? ცოტა ძნელი გასაზომია. პლუს ყოველთვის ჩვენ ვცდილობთ რაღაც, ესე ვთქვათ, ჩანაწერები, მაინც ან ისტორია მოვიძიოთ. პირველი რაც კითხულობთ ხოლმე ამ ბავშვებს, ვინც ამ კამპანიაში მონაწილეობენ, რამდენიმე წელია, ბოლო რამდენიმე წელია, ვეკითხებით ხოლმე რომ გაიტანეს თუ არა ანაბარი, შეინარჩუნეს თუ არა მათში, თუ არა ეს წახალისება და დაახლოებით 70% მაინც ტოვებს ბანკში ამ ანაბარს და აგრძელებს დაზოგვას, იმიტომ რომ ძირითადად მაინც მოტივაციას ვეუბნებით, რომ ეს არის სწავლისთვის, შენი მომავლისთვის და მშობელსაც აქვს ეს მოტივაცია, რომ დატოვოს ანაბარი ბანკში. თუმცა ის რო კონკრეტულად
პოპულართა დეპოზიტების რაოდენობა ან მოცულობა გაიზარდა ან შემცირდა ამ კამპანიას ძალიან ძნელად უკავშირებთ ან ვერ უკავშირებთ იმიტომ რომ შეიძლება იქ რაღაც სარგებელზე კონდეს ბანკს აქცია და იმიტომ გახსნეს ანაბარი შეიძლება უბრალოდ იმ სეზონზე დაემთხვა რაღაც ან მიზნებს და ამიტომ ცოტა ძნელი გასაზომია საერთოდ განათლების ფინანსური განათლების ეფექტი ძნელად გასაზომია ეს 5-6 წელი მაინც ჭირდება ჩვენ რო იმედ ვიტოვებთ რომ მომავალთაობა უფრო გამოავლენს ამას ძროლო პერიოდში იმდენად ჩაერთნენ ამაში გარდა ეროვნული ბანკის სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლებს რომ ბუნებრივია ჩდება კითხვა რომ ერთია დავზოგე ყულაბაში იმიტომ რომ 5 თვის შემდეგ გავხსნა და მქონდეს ფული მაგრამ რეალურად ქვეყნის ეკონომიკაზე შემდგომში აი ამ უნარების ცოდნა და მსგავსი ფორმის განათლება აისახება ბუნებრივია ზოგადად ფინანსური განათლება შეგახსენოთ რომ ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება არის საქართველოს ეროვნული ბანკისთვის და დაზოგვაც არის მხოლოდ ერთი კომპონენტი აი ამ განათლების და როგორც თქვენ აღნიშნეთ ამას ბევრი ეფექტი აქვს მაგალითად ბავშვებისთვის ადვილად მისაწოდებელია ეს ინფორმაცია რომ დაზოგვის შედეგად მათ შეუძლიათ გარკვეულ თანხა დაზოგონ თავიანთი სურვილებისთვის და ეს სურვილი აი აისრულონ თუმცა ბუნებრივია რომ ზოგადად დანაზოგების გაკეთება და თანხების მობილიზება ზოგადად ეკონომიკაზეც პოზიტურად აისახება, იმიტომ რომ ეს არის რესურსი, რომელიც შეიძლება იყოს გამოყენებული მაგალითად აქციი იმ ადამიანების დაკრედიტებისთვის, ვისაც სასყიდი ჭირდება. კარგი და რამდენად დასწავლადია ეს, რამდენად შეიძლება, ნუ გასაგები ახალგაზრდებზე ვაკეთებს სწორებას, იმიტომ რომ აქ უფრო ადვილია, მაგრამ უფრო ზრდასრულ ასაკში ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ და აქვთ ხელფასი ასე თუ ისე, ამათთან როგორ არის საქმე, რამდენად ადვილია დაზოგვის კულტურის გაჩენა და ჩამოყალიბება მათში? ზოგადად ფინანსური განათლების მიმართულებით ჩვენ ძალიან ბევრი ღონისძიება გვაქვს, მათ შორის არაფერ ბავშვებისთვის არამედ დასრულებისთვისაც. ზოგადად უნდა ითქვას, რომ ცოდნის გადაცემა შედარებით მარტივია, დამოკიდებულებების ჩამოყალიბებას, თუმცა ქცევაში გადაზრდა ამ ცოდნის არც თუ ისე მარტივი არის, თუმცა უფრო გრძელვადიან პერსპექტივაში უყურებთ ამას. ბუნებრივია, დღეს შეიძლება ადამიანს აუხსნა და გადასცე ინფორმაცია, რომ დაზოგვა არის მნიშვნელოვანი, თუმცა იმისთვის, რომ ეს ინფორმაცია რეალობაში გამოიყენოს ადამიანმა და რეალურად დაიწყოს დაზოგვა, ანუ ქცევაში გადავიდეს, ამას ბევრად უფრო დიდი დრო ჭირდება. თუმცა მთავარი არის, რომ პირადად დავიწყოთ, მათ შორის ბავშვების კუთხით, მაგალითად, მე ჩემს ბავშვებს ვაჩვენ შვილებს. ინფორმაცია და ასე შემდეგ, ხო? მე რა თქმა უნდა, რაც უფრო ადრეული ასაკიდანვე მივაჩვევთ და ამას რეგულარულ ხასიათს მივცემთ, მით უფრო გადავაჩვევაში და ადამიანები დაიწყებენ დაზოგვას. თუმცა, როდესაც ბავშვებზე ვსაუბრობთ, რეალურად ისინი ზოგავენ ჩვენ თანხას, ხო? როდესაც პირობითად ამბობს რომ იყიდა შოკოლადი და მე ვუხსნი რომ შოკოლადს ახლა არ გიყიდი, იმიტომ რომ იყიდა შემდეგში ბოტასი, პირობითად ამბობ, მაინც ერჩევა ჩემი თანხის დაზოგვას, ხომ, შობლის. შესაბამისად, რამდენად აგანაპირობებს ეს უნარების ჩამოყალიბებას, როდესაც უკვე თავის თანხაზე იქნება საუბარი. მაგალითად, საგანმანათლებლო მასალები, როდესაც ჩვენ უხსნით ხოლმე ბავშვებს, იქ არ არის მხოლოდ იმას საუბარი, რომ დაზოგვა არის მნიშვნელოვანი და ეს არის ინსტრუმენტი იმისთვის, რომ საკუთარი ოცნებები აისრულო, ასე ვთქვათ, ხო, და საკუთარი სურვილები. არამედ უხსნით იმასაც, საიდან მოდის ეს თანხა და ის, რომ თანხის გამომუშავება სჭირდება ბევრი შრომა. ანუ ეს არის მხოლოდ ერთი კუთხით არ ვუყურებთ ამ პროცესს, ბუნებრივია, რომ საგანმანათლებლო მასალა მოიცავს ამ ინფორმაციასაც. საიდან მოდის თანხა? პირველ რიგში, რომ ამას სჭირდება ბევრი შრომა, მათ შორის მაგალითად შეიძლება ბავშვის შრომაც იყოს ამას ჩადებული, ანუ არ არის აუცილებელი მხოლოდ ჩვენს თანხას ზოგავდეს, ანუ უბრალოდ კი არ ვაძლევთ თანხას, არამედ მათი გარკვეული ქმედებების გამო შეიძლება რაღაც თანხა გამოვყოთ და მე ის დაზოგოს. და რეალობას რო გაუსწოროთ თვალი, დღევანდელი მონაცემებით საშუალო შემოსავალი წვეში არის 999 ლარი. აქედან გამომდინარე, რამდენად რეალისტურია რომ დაზოგვაზე იფიქროს საზოგადოებამ? ზოგადად აი სალომე ალბათ დამეთანხმება, რომ ეს დღეს, როდესაც დაწეს და 20-იან წლებში ზუსტად იმ პერიოდში გაჩნდა ეს იდეა, როდესაც შემოსავლები იყო საკმაოდ დაბალი. ან დაზოგვა შეიძლება ნებისმიერი თანხიდან, თავარია სწორად გადავანაწილოთ საკუთარი ბიუჯეტი. ბუნებრივია, რომ შეიძლება დიდ თანხებთან არ იყოს დაკავშირებული, ბევრი ვერ დავზოგოთ გამოდინარე რეალობიდან, როდესაც მცირე არის შემოსავალი, თუმცა დაზოგვა ყოველთვის შეიძლება და მათ შორის არის დაზოგვა. ძალიან დიდი მადლობა. კრიზისმა და ასე თქო ერთგვარმა შეჭირვებამ დააწყებინა საზოგადოებას დაზოგვა და შემდეგ ეს დაინერგა. ძალიან დიდი მადლობა. ამით დაგემშვიდობებით და ტანი მაყურებლებს შევახსენებ, რომ ჩვენ სტუმრად ყავდნენ ლაშა გზირიშვილი, ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვისა და ფინანსური განათლების დეპარტამენტის უფროსი და ქალბატონი სალმე მოესწრაფიშვილი, გერმანული შემნახველი ბანკების ფონდის ადგილობრივი წარმომადგენელი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ასეთი იყო ბიზნეს სიახლეები დღეისთვის.